მოგესალმებით მეგობრებო. ვიდეოს დასაწყისში მინდა გთხოვოთ გამოიწეროთ არხი. Tu გაინტერესებს მსგავსი კონტენტი, როგორ უყურებთ ახლა ვიდეოს, ნახეთ. Tu გაინტერესებს მსგავსი კონტენტი, აუცილებლად გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ვიდეოები. Და დღეს ვიწყებთ ჩვენ კრიპტოვალუტა დაშის ახსნას. Dash-ი ახლა რა ხდება ამ წუთას? Როგორც თვით მეგობრებო, სამთვიან გრაფიკს ხსნი, რადგან აი როგორც ხედავთ, 6-თვიან გრაფიკზე არ ჩანს, 6-თვიან გრაფიკზე კიდევ ნორმალურად ჩანს. Მაგრამ ასე ვთქვათ, სხვა გრაფიკზე არ ჩანს ნორმალურად. აი, დეში ყოფილა $1000, უფრო მეტიც ყოფილა. Და აი, როგორც ხედავთ, ეხლა აქვს დიდი ზრდის პოტენციალი, რადგან პიკი მას ჰქონდა $1000-ზე მეტი. Da, დიდი ზრდის პოტენციალი აქვს, მეგობრებო. Da, მოდი ეხლა ვნახოთ ამ სამთვიან გრაფიკზე რა ხდება. Აი, პირველი ხაზი. Აი, მეორე ხაზი. Როგორც ხედავთ, გრაფიკი მიდიოდა ამ ხაზამდე და ამ ორ ხაზამდე და მიდიოდა მერე შემდეგ ქვემოთ, მაგრამ აი ამ მომენტში ახლა მივიდა ზედა ხაზამდე, დაბრუნდა ამ ხაზთან და ახლა წავიდა ზემოთ. Და ჩემი აზრით ახლა ზემოთ წავა, შეიძლება აი ამ ხაზამდე მივიდეს, აი ამ ხაზამდე. მეგობრებო, ეზოში ძრუშბა ჩართეს და ასე ვთქვათ, ძალიან ასე ვთქვათ, იმედი არ გამაკრიტიკებთ ამ ვიდეოს გამო, იმიტომ რომ ვიდეოში რა ვქნა, ტურბის ხმა ისმის და როგორც ხედავთ, ძალიან ისმის. ძალიან ისმის, იმედი ამალე გამორთავენ. მოდი გავაგრძელოთ ჩვენ მანამდე ანალიზი. შეიძლება ახამდეს დაბრუნდეს მეგობრებო ამ ზედა ხაზამდე. შეიძლება ახამდეს და შეიძლება უფრო ზემოთაც წავიდეს. ჩემი აზრით მომავალში, ახლოში შეიძლება არა, მაგრამ რამოდენიმე წლის მომავალში, რამოდენიმე წლით წინ რომ გავიხედოთ, დეში აუცილებლად ასე ვთქვათ გაიზრდება ფასში, რადგან მას ჰქონდა $1000 უფრო მეტი კიდევ მაქსიმალური, ასე ვთქვათ, გრაფიკის მაქსიმალური სიმაღლე იყო დეშის $1000. ეხლა კი არის $114-ზე და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ დეშს გაზრდის ფასში. ფასში გაზრდის ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და თუ ვინმე ასე ვთქვათ, ინვესტიცია გინდათ დეშიც, ასე ვთქვათ, კარგი იქნებოდა და დეშიც, ასე ვთქვათ, არ იქნებოდა ცუდი საინვესტიციო კრიპტოვალუტა. Და ალბათ ეს იყო რაც უნდა მეთქვა, მეგობრებო. Ანუ თუ დეში ჩადება გინდათ, ჩადევით ახლა და რამდენი ჩავდოთ, ხო? ბევრი თუ ცოტა. აქ, მეგობრებო, უფრო მეტი ჩადევით ვიდრე სხვა კრიპტოვალუტებში, რადგან აქ უფრო დიდი არის ზრდის პოტენციალი, ასე ვთქვათ. ჩემი აზრით, მე რომ მქონდეს ასე ვთქვათ არჩევანი კრიპტოვალუტების, ძალიან ბევრი არჩევანი, დეშშიც ასე ვთქვათ ჩავდებდი. მე ამჟამად ახლა რიფლში ვდებ, როგორც იცით, იმიტომ რომ რიფლს ახლა აქვს ძალიან მძიმე პერიოდი და ეს პერიოდი ასე ვთქვათ, თუ რიფლმა გაძლო და თუ ამ პერიოდს გაუძლო, შემდეგ ძალიან გაიზრდება ფასი ჩემი აზრით და რიფლში ვდებ ახლა, ასე ვთქვათ, ძირითადად ვდებ რიფლში. Შემდეგ შეიძლება ამ კრიპტოვალუტებში ჩავდო. მაგრამ დღეისთვის, მეგობრებო, ასე არის, როგორც არის. Და გისურვებთ, მეგობრებო, დღე ამ ვიდეოდან უკვე დავამთავრე ეს ვიდეო და გისურვებთ წარმატებებს, მეგობრებო. თუ ვინმეს მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხიც. გისურვებთ, მეგობრებო, წარმატებებს. ნახვამდის.